ბავშვობიდან დაინტერესებულა ფიზიკით. პატარობიდანვე სულს რომ მოვიფიქრო ან შევქმნა რაიმე ახალი. როდესაც პატარა ვიყავი, ჩემ ჭკუაში ვიგონებდი ხოლმე გამოგონებებს. Რა თქმა უნდა, მაშინ არ მყოფილი არც საკვარისი ინტელექტი, ცოდნა და ფანტაზია იმისთვის, რომ შემეკრა რაიმე ღირებული. ამიტომ გამომდიოდა ხოლმე სისულელეები. ამ ყველაფერს ვაჩვენებდი ხოლმე დედას. Деда, რა თქმა უნდა, არ მიშლოდა საყვარელი საქმის კეთებას. Უბრალოდ თხოვდა, რომ ან რამე არ დამეწო, ან რამე არ ამეფეთქებინა. ჩემი, როდესაც სკოლაში უკვე ფიზიკის დავიწყე, რა თქმა უნდა, ამ საგანს ძალიან დიდი ინტერესით მოვკიდე ხელი. ნელა ვიზდებოდი და რაღაც ცოდნას ვიძენდი. როდესაც მეცხრე კლასში ვიყავი, ვისწავლე ერთი საინტერესო რამ. როდესაც მაგნიტს ამოჭრებთ კოჭაში, თურმე მასში წარმოიქმნება დენი. კოჭა არის პილეთისგან დახვეული, არაიმე გამტარი მეტალისგან დახვეული ხვიები, რომელში მაგნიტის მოძრაობისას წარმოიქმნება დენი. აი ახლა ჩვენ რომ ნახოთ, აქ არის კოჭა და მაგნიტი. ეს არის მილიამპერმეტრი. მილიამპერმეტრი არის ისეთი რამ, რასაც შეუძლია დააფიქსიროს დენი. თუ მასში დენი გაივლის, ესე ამ შემთხვევაში ის არის დაიწყებს მოძრაობას. აი ნახოთ, დავწუნდეთ რომ ეს ექსპერიმენტი რაც მე ვიწავე მართალია. ის არის მართლაც მოძრაობს. ესე იგი დენი მასში გადის. და გავიგე რომ ამ ყველაფერს ძალიან დიდი გამოყენება აქვს ტექნიკაში. მაგალითად საათი, ელექტროსაათი, რომელიც აჯდება და იტენება სიარულის დროს, იმიტომ არის რომ დამყარებული ამ ექსპერიმენტზე. ამ დროს მაგნიტი მოძრაობს კოჭაში და ის იმუხტება. ამ ფანარი, რომელიც როდესაც ავაჯანჯღარებთ და იტენება, ესეც ამ ექსპერიმენტის დამსახურებაა. და ასევე გავიგე რომ ამას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამ ექსპერიმენტს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოყენება აქვს სეისმოგრაფებში. და ზუსტად ამავე დროს მოხდა იაპონიაში დამანგრეველი მიწისძვრა. ასევე მოგეხსენებათ, რომ იმ დროისთვის მიწისძვრები დღემდე აქტუალური თემა არის და ასევე კავკასიაც ოდითგანვე სეისმურად აქტიურ ზონას წარმოადგენს. ამიტომ გამიშდა სურვილი, რომ გამოკეთებინა იმ დროისთვის ამ თემასთან დაკავშირებით მეტად აქტუალურ თემასთან დაკავშირებით რაიმე გამოგონება. ამიტომ შექმნილი სახლის სეისმოგრაფი. გამიშდა სურვილი, რომ მიწისძვრებს დავკვირვებოდი სახლის პირობებში. გამიშდა აზრი, რომ თუ ხმის ჩამწერ პროგრამას მიკროფონის საშუალებით შეუძლია ჩაიწეროს ხმის ბგერის ტალღები და გვაჩვენოს ის, რატომ არ შეუძლია ჩაიწეროს სხვა სახის ტალღები, მაგალითად, როგორიც არის მიწისძვრის. ამიტომ გადავწყვიტე ის სენსორი, რომელიც ნამდვილ სეისმოგრაფებში გამოიყენება შემეერთებინა კომპიუტერისთვის, კომპიუტერის საუნდ კარდისთვის, სადაც მიკროფონი ერთდება და ხმის ჩაწერისთვის გამოვიყენე პროგრამა Sound Forge. ანუ ტალღა არის, ნამუშევრობა აქვს, რომელი ტალღა იქნება და ამიტომ სახლის პირობებში ჩვენ შეგვიძლია დავაფიქსიროთ, ასე ვთქვათ, მიწისძვრის ტალღა. ეხლა ავი გაჩვენებთ. აი ეს არის ჩაოლებრივი ხმის ჩამწერი პროგრამა, რომლის ფუნქციაა ჩაიწეროს ბგერები. მაგრამ ჩვენ ვინაიდან შეერთებული გვაქვს სენსორი, ამიტომ ის ჩაიწეს ახლა რომ გამოვიწვეთ ბიძგებს იმას. აი ჩაოლებრივი ხმის ჩამწერი პროგრამაა. შეგვიძლია ავაჯანჯღაროთ, აი ყველაფერი რასაც ტალღის გამოწვევა შეუძლია, შეგვიძლია ის გავაკეთოთ. შეგვიძლია ყველამ ერთად ვიხტუნაოთ, მაგრამ მაინც ჩაიწეს. აი თქვენ ხედავთ რომ მართლაც ხმის ბგერების მაგივრად ჩაიწერა წეღან გამოწეული ბიძგების ტალღები. ანუ დენი გავიდა, ხმის ჩამწერმა პროგრამამ მოახერხა მისი დაფიქსირება და ჩვენ სახლის პირობებში ძალიან ადვილად შეგვიძლია დავაკვირდეთ მიწისძვრებს და გავიგოთ სასურველი ინფორმაცია. როდესაც ეს გამოგონება გავაკეთე, უთხარი ძალიან ბევრ ადამიანს, ჩემს კოლეგებს, გავაცანი საზოგადოებას, მაგრამ სულაც არ მეგონა თუ ის გამოიწვევდა ასეთ შედეგს, ანუ არ მეგონა რომ როგორც ჩემთვის, ასევე სხვისთვის მნიშვნელოვანი იქნებოდა ჩემი გამოგონება და იმეზე მოახდენდა ასეთ გავლენას და ასეთ კარგ შედეგებს გამოიწვევდა. ამაზე უკეთ სემი გესაუბრებათ. მოდით ასე. საერთოდ რა არის გამოგონება? გამოგონება არის ის, რაც არის ადამიანის მიერ გამოგონილი ან შექმნილი. ამას დავანებოთ უბრალოდ თავი, ავიღოთ გამოგონებას კამი. იმედი მაქვს, ახლა სკამზე რო ზიხართ, ხვდებით რამდენად მნიშვნელოვანია თქვენ ცხოვრებაში უბრალოდ სკამი. მე გამოგონებობი და ზოგადად ფიზიკით დავინტერესდი, როდესაც ვიყავი 5 წლის.
Out of the Pirali, how did you get the Helsatko? Esiko, Sartau in Yadagis, Anu, our rebosle, Chola, Briwa, Daumagre, Kranimda, I wrote our Duke Sartawat, Isa Mohtaro, Ali Argamoida, Botlidan. I'm Gamichia, my Kitwa, Radom. Story Dimitom, I'm Kitwebs, I said Kitwebs, and Meb Asuha, Chemit. Gamchta didi suruli ro gaqhtari qave rats fizikosian gamomgonebeli da gameketepina khelsatsqovebi da zogadat fizikis bunebis mowlenebi amexna turme am shetkhovashi tsdevata sxvaoba iqo damnashave tsdevata sxvaoba iqo damnashave radgan botshi tsqlis tsneva iqo naklebi vidre garemoshi tsneva da amiton gare tsneva agarazro da sashvaleba tsqavs gamosuliqo I was like, I'm going to go to the house. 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 Tormented is how we doubt a physic is ours, or she the gamut as a physicam, rather dynamometer, so what of the cholebrew, cholebrew, dawaleb, fast rule of the ragats have such robis at Robashida, Meshu the glasses bows, Ukadawedi, electrobazamitum, what of the ragats, electronu experiment apps. Telkoms are at Maxosa, Isegamo Vidaro, Accumulatoris, Anodia Cato, the Shoarte, Mautulida, a small tool in Mutum of Shiroz, Nashiri, Chemom of Snahelshi. Tamet is how we gamos had a pirro at Concursi, Downchi, Norchamo Gonabata Concursi, Romas Gaimarchua Giorgi. The Machem House Kitwadaus, Sartor Quavit, Matuli Rostaopsa, the Manu to Gaimarchua Meak. Who did lead a Roman intercept, says Sakman, the Dainter Sabuli or Mera, where Gavi March of Met Key? That how it reached me, days Dahuetz, SRST Puri, Drum Setti, Rogers head out, Absurachit, did that give sick out of Sarah to Khrushchev Kashi? Da me Dawit Pikri, Rogosham is Vokamek Etevina, Helsat or Romel's Gamo and Gamos Semda Ima with Maps, Tunas Computer is actually a bit, that Han Imdat Patarek Nebodarum, Helchemezo, Met Arabina. Joba Dawit won a Cholabu, Gawiaturase. Gawiatur is Moshaw Springs came to Nahot as a Marty what Anurakte, but watcher, he works Shemgom, contact every quarter by Kralas Akteba, Italy Punk, every modest, the Sabot, computer sheets, Ereba, so Raso, such Tawachiret. Meram Chirdeboda, Mem Chirdebodaro, Gawiatur Sasso, the Dutch Eris Magurat, Rom da Damet at Ramse, as Italy Punk, every Rogos head of Tigur Chabada, Asos Magurat, Chirdeboda, Rom Gamosul, God Ramis Ma. Dashes have a bow, smoklet. I have a program with me. I will show you a tip. I will. Alright. So the hash tau cross are a problem. The Amishan deck got out with it from. Meta semi Gavertian with Gavitsa Etermanity, Tagakoshira, Pisic of the Kamogon Etermanitan, Tagadouts with Etrom, Ertache Guknaimi Ahali. Tawidan Rodes as laboratory a shared at Mushaudit, Gagusta, Setsurum, Gagokatemina, Coaches Yara, Yan Koy Gan, Magram, Guindota, Shagoknaime Siahle Amitom, Gashokwet, GSRT. As a twin surat head out, Sammy de Modelis, Shades of GSRT, Arios, Asetialu, Shades the Basquadas was a hemicet, was brought, visual repetitions from Agat Copilico, Emitom Dowsit. There. Esegi, Shokmate, GSRT, Magram Amash Tower Siachlace, but we picked it, Mu picked it, and I was cows Sambra Gamuk and Bulikom, Tower Siachlace, but we picked it from Shokwe with Ahali contact to the system, that got out with it from GSRT twist, because Sarak et Isahe. Ну, ეხა შევეცდები მოკლედ თაგის ნათეს, როგორ მუშაობს კონკრეტულად ეს მოდელი და შესაბამისად უკვე რეალური ეს GSRT. Მუშაობის ძირითადი, ანუ რატომაც ეს ტყუია გამოდის, არის კოჭა. კოჭაში ვატარებთ დენს და შესაბამისად ის მაგნიტდება, ანუ ხდება მაგნიტი და ანუ შეუძლია მიიზიდოს რაღაც რკინა,
ну ძირითადად კინა, რაკეტას რომელსაც ჩვენ ვიყენებთ. Მისი ძირითადი ნაწილი არის შევსებული ფერომაგნიტული ნიუტიერებით, ანუ ნიუტიერებით, რომელსაც მაგნიტი იზიდავს. Მაგალითად კინა. მაგალითად კინა ჩვენ შემთხვევაში, დიახ. Კვება ხომ უნდა ახლა ამ სისტემას, ავა კვების გარეშე აშკარად არ იმუშავებს. Და ამიტომ ჩვენ გვაქვს გაკეთებული კონდენსატორების ბატარეა, რომელიც აგროვებს ელექტროენერგიას და შემდგომ ერთ იმპულსად უშვებს კოჭაში. Რა შეეხება კონტაქტურ სისტემას, კონტაქტური სისტემის, ესე იგი, მთავარი სიახლე იმაში მდგომარეობს, რომ როგორც ჩემი თქვა, კოჭა მაგნიტდება, ამიტომ მისი ფუნქციაა კოჭა მიიზიდავს კინავს და გაჩერდება. მაგრამ ჩვენ გვსურდა, რომ კინა გამოვარდნილიყო ლუის გარეთ. ამიტომ მოვიფიქეთ ასეთი რაღაცა. Როდესაც თვითონ ეს კინა მიისწრაფის ცენტრისკენ, კოჭის ცენტრისკენ, ამ დროს კონტაქტურ სისტემასთან კავშირს კარგავს. ამიტომ კოჭა აღარ არის მაგნიტი, მაგნიტის ფუნქცია აღარ აქვს და მინიჭებული აჩქარებით შეუძლია გამოვარდეს გარეთ. დიახ. ესა იგი. ერთმა ჭკვიანმა კაცმა გითხრა, როდესაც ამაზე მუშაობდით, სულად ახალი რამ ჩვენ არ ვიცოდით, ანუ ჩვენ ცოტა სხვა მიზნებისთვის გქონდა, მაგრამ გამოდგარო სხვა მიზნებისთვისაც შეიძლება გამოყენებულიყო. მაგალითად, ჩვენ გვსურდა, რომ სამხედრო სფეროში შეიძლებოდა ამის გამოყენება ანტისარაკეტო სისტემებში ან ასეთი რამ. მაგრამ ერთმა ჭკვიანმა კაცმა მოგვაწოდა იდეა, რომ აიღეთო და ამით ცეტყვა დაშალეთო. ანუ ადრე კახეთში იყო სისტემები, როდესაც ეს ცეტყვის რუბელი მოდიოდა, ეს სისტემები რეაგირებდა და იქ ღრუბელში უშვებდა რაკეტას, რომელშიც იყო ქიმიური ნიუტიერება, რომელიც ცეტყვას უბრალოდ ჩლიდა. კახეთის კლიმატიდან გამომდინარე, ამ ელექტრონულ რაკეტას აქვს დიდი პოტენციალი დაფუძდეს და შესაბამისად ცეტყვიდან ზარალი, რაც მოაქვს ცეტყვას, მინიმუმამდე შემცირდეს. მოდი გავისროთ. გავისროთ. დატენილია? დავტენოთ. გონი დატენილი. გაისვა. ესე იგი, ჩვენ როდესაც, ანუ თავიდან რა ხდებოდა? თავიდან ჩვენ როდესაც შედეგი დავიჭირეთ, ანუ მხოლოდ ვარდებოდა ცინე მანძილზე და ვიჭერდით ხელში. როდესაც ეს დავინახეთ, ჩვენ ვიყავით ძალიან გახარებულები და ბედნიერი. ჩვენ სიხარულს საზღვარი არ ქონდა, მაგრამ ეს არ აღმოჩნდა საკმარისი. ჩვენ შეგვეძლო, რომ უფრო გაგვეთარებინა ჯერ კიდევ ვიდროვისთვის, მაგრამ არ თავი არ შეგვიწუხებია და დაზღვევის მიზნათაც გამოვიყენეთ, ანუ თავი დავიზღვით. უბრალოდ ვიღაცა არ დაეძინა. მაგრამ ანუ ჩვენ როდესაც ვთქვით, რომ დაზღვევის მიზნით არ არის ძლიერი, ბევრმა არ დაიჭერა და ანუ ფიქრობდნენ, რომ თქვენ არ შეგეძლოთ და მხოლოდ იმიტომ გააკეთეთ, რომ ეფექტი დაგეჭირათ. მაგრამ თქვენ ხედავთ, რომ შეგვეძლო, ანუ ის შეცდა და მოხარული ვარ, რომ შევძელით. ჩვენ შეგვიძლია რაც უფრო დიდი ხანს დაიტენება, მით უფრო სწრაფად გაისვრის. Ну, რაღაც ეტაპა. ანუ ჩვენ შედეგი გავაუმჯობესეთ იმას ძველთან შედარებით. ასევე მინდა გითხრათ, რომ სემ ერთი ჭკვიანი კაცი ახსენა და მეორე ჭკვიანმა კაცმა გითხრა ასეთი რამ, რომ ესე იგი, ჩვენ ასე იგი, რა გამოდის, რომ მე როდესაც ამ წარმატებას მივაღწია რაღაცა, შემდეგ სემისაც მოუნდა და ეს კარგია, რადგან მე მედასემი გავერთიანდით და ახალი რამ შევქმერით, მივხვდით, რომ წარმატება გადამდებია. შეიძლება ვინმე გითხრას და იფიქროს, რომ ჩვენ ცდებით, ან გითხრას, რომ იტყუებით, მაგრამ დაგვეთანხმებით თქვენს და მედასემიც ვეთანხმებით, რომ ის შეცდება. რადგან მედასემის მაგალითი არის ფაქტი იმისა, რომ წარმატება გადამდებია.